ძვირფასოთ ელემაყურებლებო, ახლა შოუში სტუმრის დროა, გთხოვთ მივესალმოთ ჩვენი სტუმრები, მერაბ სეფაშვილი და სპეციალური მოწვევით ისრაელიდან კაკული გურიელაშვილი. ანიშმაკა გული ბესედე პილოტი გურია ჩემთან როგორ ახართ პატივცემულებო პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოიცალეთ მესტუმრეთ პირიქით მადლობა სპეციალური მოწვევით როგორც ჰენრი სოტო ოსვალდო რიოსი ისრაელი და კაკული გურიელაშვილი ჩემი და მთელი ქართველობის და საქართველოს და ისრაელის მეგობარი და რა ვიცი ქვეყნის მოქალაქე საერთოდ სოფლიო მოქალაქე მერა ვიზე შენ რატომ მინდა და გამიკვირდა აქეთ რომ ხარ? ვიღავი იქ. მე მგონია შენ ხარ ერთადერთი ბულბული რომელიც ზამთარში თბილი გვაღნებიდან მოდის აქეთ. ჩვენსკენ. ის ვიღავი და წამოვედი. ხო. აბა ახალ წელს უჩემოდ გამოვა? არ გამოვა არაფერი, არ გამოვა არაფერი. ესე იგი, კაკული ბატონო, ჯერ პირველ რიგში ჯანმრთელობის ამბავი მინდა გითხო, ხო ხარ კარგად ჯანმრთელად, მაგრად შვენიურად, შვენიურად, კი. მადლობა ღმერთს, მადლობა. მაგაზე ცალკე ანეკდოტი მაქვს ხოლმე. ანეკდოტივით არის რა. ხო, ხო, ნერვიულობდნენ ხარ რაღაცა ოპერაცია, თირკმელი რაღაცა და ну ყველა გეკითხება ეხა ხო კარგად ახარ ხო მშვიდობით ახარ ხო ну ბოლოს აი უკვე რომ ამოსული რო გაქვს ხელში უკვე აღარ შეგიძლია მოსმენა რომ კარგათაო მადლობა მადლობა ღმერთს და ну ერთი ხალი შევხდა რაღაცა და შვილო როგორ ახარო ხო ხარ კარგათაო კარგათაო არ ოპერაცია რაზე გაიკეთეო მე ვთქვი თირკმელი ამომიღეს მეთქი ალბათონო პრობლემა ქონდა მეთქი რაღაცა ასე გაგიჭირდა შვილო თირკმელი გაკეთე. ანუ გაკეთეო, გაკეთე. ესე იგი მე ამაზე ისტორიაზე ის გამახსენდა, ხა ბევრი ვცელდება ხო რაღაც ისეთი ცრუი ჭორები, ანუ და საკუთარ თავზე მაგალითად ერთი ასეთი მქონდა გაგონა რომ ავარიაში დაიღუპა რა ნიკა არაბიძე და ანუ ეს ამ დროს დაემთხვა ის რომ საქართველოსში არ ვიყავი, ვერ ტელეფონზე მირეკავს, ვერავინ და ანუ ხო შინაურებსაც ზოგიერთს რომ დაბანიკა. შეიძლება ჩემ მეგობრებს მაგალითად ბევრი ურეკავდა და თან ხო ის პირდაპირ ვერ გეკითხება და რაშვებით როგორ ახართ? ზოგადად რო კითხულობს და ხო უნდა მიიყვანოს მე რომ რაშვებით როგორ ახართ? კარგათა ვართ, რა ვიცი. ნიკა არაბიძე თქვენთან არის, ხო ისევე? რაღაც გავსია ეს, ხო და ხო არის კარგ ხო, კარგად არის, კარგად. და ნუ ამას მოყვებოდა, ნუ ჯორია ვიღაცამ დადო ინტერნეტში ასეთი, ასეთი. მე იმდენად დაიღალენ ეს ჩემი მეგობრებიც, ხო? ზოგიერთს ჰქონდა ეს საღამოხანი თუ იყო. გამარჯობა რაშები, როგორ პანაშვიძე ვარ და დაგირეკავ ცოტა ხანში. მომხვიდათ, ხო? ესე კაკულ, რა მინდა რო ვკითხო? ისრაელში უფრო ხშირად ხარ თუ საქართველოში? ისრაელში ჩავდივარ, მე აქეთ მოვდივარ, მე ხან ბელგიაში მივდივარ, ხან ავსტრიაში მივდივარ, ხან იქეთ და გამოდის რომ თბილისში უფრო მეტად ვარ ვიდრე ისრაელში. ხო, ანუ ასე გამოდის რომ მესამედი ხარ ისრაელში, მესამედი საქართველოში და მესამედი ჰაერში. მესამედი ჰაერში. მესამედი გზაში. შენთან რომელი წელი დგება? ჩემთან ეგრეა, რაც არის. 22? კი. არა, შენ რო შეხედავს კაცი 2002 უფრო დგება შენს კენდა. ხო და ეგრეა მეც. 2002. ესე იგი, ერთი საინტერესო რაღაცა ხა კაკულის დაინტერესებს რა მე და მერაბ ბატონმა ვიცით უკვე ეს ამბავი რომ ჩატარდა კვლევა რომლის მიხედვითაც საახალწლო სუფრის გაშლა საქართველოში ჯდება 183 ლარი. ვინ ჩატარე? დუე ოფიციალურად. ვინ მართლა? კი. ვინ ჩატარე კვლევა, მითხარ. ხო და ამ შემთხვევაში რატო გჭირდება ისრაელის დახმარება? როგორ ვიმყოფილოს 183 ლარი თქვენ მაინც ვიცით? ისიცი ებრაელი რო ტუფლებს ყიდის. ხო და ერთი რო მიადგება რა და რა ჭდებაო ეგ ტუფლებიო და 200 დოლარი დეგენაცლო და.
$100 გამოვა და ცალი გინდა დეგენაცულობს. იგივე ხო როგორ 193 როგორ გოჭირაჭდება, რა ვიცოდე, მაიც და მაგის და მიხედვით დაგილაგე. ო 160 ლარი დაახლოებით. 150 კაი. შემწვარი რა უკვე. შემწვარი უკვე. ხო. შემწვარი მეტიჭდება, მაგრამ კაი იყო 160. ახლა პატარა კიტრი პამიდორი, ხახვი. ორი მარილი მეზობლიდან შეიძლება დემა რა გინდა ჩაჭეკი 180 ლარს ხო ვერ ვერანაირთო შეიძლება არა შამპანი ახლა შამპანიური და კაი ცხოვრება თუ მოინდომე და სხვათა შორის ეს სერიოზულად მინდა ვთქვა რომ კაკული არის ძალიან კარგი ქართველი კაცი და მიუხედავად იმისა რომ მისი შვილები ისრაელში დაიბადნენ ქართული იციან და შვილებმა შვილიშვილებმა შვილიშვილებმა და ბავშვო ეძახიან შვილიშვილები რომელთაც საქართველოს საერთოდ ჯერ არ იციან სადარო ბაბუ იციან კი კი ესე იგი ძალიან ბევრი ისტორია გვაქვს გასახსენებელი ერთადაც და ნუ თქვენზე არა მაქვს საუბარი რამდენი ისტორია შეიძლება მოყვეთ მაგრამ სულ ყოველთვის მახსენდება მაგალითად ერთი ისტორია რომელიც კაკული უფრო კარგად მოყვება ახლა მომ კაკულისთან ვიღავით სახში გამაგრებული ბატონი გია ჩვენი მეგობარი და უბრალოდ სიტუაცია მინდა ახსნა და მერე კაკული გააგრძელებს ანუ იქო ნუ ისრაელის მდგომარეობა გეოგრაფიული მოგეხსენება და ცო ხანდახან ეს საჰაერო ისენი როა თავდასხმები ო სირენები თავდასხმები ეგ ისტორია გინდა ხო აა ეს ხა ხო და მე პირველად რომ გავიგონეთ ეს ამბავი და გაიგონა გიამ რა სიტუაცია იყო და რა მოხდა უბრალოდ ამის მერაც მახსენდება თქვენთან ეს სირენები ამ ბოლოში ძალიან შეუტიეს რა ძალიან ბევრი მართლა ძალიან ხა დღეში მოდიოდა რამდენი რაკეტა 300 რაკეტა მოდიოდა რა რა არის ამის მოგერება ხო და ერთ ჩვენი ერთ დღეს გია იყო ჩამოსული რა ისრაელში და მე როგორი ისა მაქვს რა გრაფიკი სახში დილით შენიც ხოლმე გავიგვიწებ ჩემი ყავა რაღაცა გამოდივარ და მე რე შვილიშვილები იყვიძებენ და აბა ბაბუ შეწვი და ვდგევარ იქ მაგალთან და უნდა შეუწვა ამათ წვადი რაღაცა ბავშვებს უყვარდა შევწვი წვადი და გია ჩამოვიდა მეორე სართულიდან რა წვავ და ვთქვა წვადებს ბაბუ დავაი მე შევჭამ რა და დავჭექით ახლა წავიდა რაღაც აპეტიტზე იყო? კი, კი, კი. მოვიყვანე. ასე იცის გია, ჰაერ თუ გამოუცვალე, ეგრე იცის მე. ნუ ისაუზმეთ, ისაუზმეთ ყველაფერი და ბავშვები, ახლა ბავშვებმა მოადგა ჩემი შუათანა შვილიშვილი რიჟიკა, მოადგა ამას. მეცა ეს და თან ეუნება. გამიბერეო რა. კამერებისა ბასენში რო ჩახდეს რა და გიამაც ჯერ ნუ და იძახი აუ ბავშვებმა მომკლეს ბავშვებმა მე მეორე ბოლოს მე დუდუკე გამხდა ა კან кай ხარ ჩახტა ახლა შვილიშვილებთან ერთად და მე არ მიყვარს ახლა ისი წლებს ასხავენ რაღაცები და კია მომკლეს ამ ბავშვებმა იძახის რა აღარ შემიძლია აღარ შემიძლია გაჩერდით ეონება ბავშვი ესენი ჭუმპალაობენ გია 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 ახტებიან თავზე რაღაცა და ერთი 5-10 წუთი ქონდა ისეთი რომ ბავშვებმა თავისთვის გაერთენ იქეთ რა და იწვა ასე და წყალში ხდება ეგ არის ხო ბასეინში ჩაწოლილია 50 გრადუსი სიცხეა გარეთ იწვის ქვეყანა და უშ დავისვენეო რა აკამია წყობა აუ აღარ შემიძლია აუ ჩახვალ თბილისში ამდენი პრობლემები ამდენი ესენი ამდენი აუ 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 მე მეუნება კაკუ შენ გაიხარეო რა მაგრა დავისვენეო და ეს არ დაუმთავრებია და დაიწყო სირენა. და ეს ჩემ შვილიშვილებს ხო იციან ეს ყველა. ამოხდნენ რა ბასეინიდან ხელა. ეხლა რძლები, შვილები ისინი ყველა დაეშვენ რა ბუნკერისკენ. ხო, ბომბის ისა. დაბლა, დაბლა, რა ბუნკერი და ეს მეკითხება. გია. ბიჭო. რა ხდებაო, რატო ჩქარობთო ესეო? ხო და ეხლა ხო გახსოვს ბასეინიდან ბუნკერამდე ცოტა ხო მანძილია მანძილია გასას მაგრამ ცოტა ჩქარი ნაბიჯები უნდა და ცოტა სიფთხილე უნდა თან იქ ქვა ქონდა იერუსალიმის ქვა და ცოტა ისეთი ქვაა რომ რომ მიეხები ხო ხორკლიანი ხორკლიანი ხო და რა სირენაა ესე მე მეუნება რა ოხრობა ესე და მე ვთქარი რაკეტებს რაკეტებს ისრიანო და გია ამოხდა ბასეინიდან და დაიწყო იქ მარმარილოს ქვებზე სრიალი შლოპანცები გადაყარა და გარბის ბუნკერის გარბის კი მაგრამ შვილიშვილებს გაუსრო ისე გარბის ბიჭო
ესენი ცოტა ერთი ორი კიბი. იქეთ აკ აპა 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 ჩავიდა და ჩვენ ჩაგვასტროს უყელას გია. ჩვენ როგორ ჩადის მოყევი არა ჩაგვასტრო და ჩვენ ხო არ ვიცით, მაგრამ კი მესმის. ვაი მესმის გზაში, მაგრამ ხო ვერ ხედავ ახლა რო ჩავიდა კიბეებში. გაიღო კარები გავახეთ ბუნკერის ნელ-ნელა შევდივართ უყელებს გიათ გას წვირიდან სისხლი. ხელიდან სისხლი. ფეხიდან სისხლი. სულ დაჩეხილი მე რა მოგივიდა. რა ვი რაკეტა მეც კი არ გიზავს რო დაკეცეს თავს. ბეთ არ შევა ის რაკეტა, ისეთი რაკეტაა რა. ესე პოლოს ხო იკედელს მიეჯახა, წვირიმ სახე მიარტყა. არა, ფინალი იყო ყველაზე მაგარი. თავრობა მომცებს რამე ეს რო ვიჩივლო. რო ვიჩივლო. აცხა უნდა და წამოეღო. აი, ე. არა, ესე ამ საკითხთან დაკავშირებით რა რა მინდოდა მე თქვა, იცი, საქართველოს პარლამენტში არ ვიცი ახლა კაკული შეიძლება არის რა. მერაბი მიციო, წამოიჭრა საკითხი, ასე თავდაცვის მინისტრი კომისიული ერთ-ერთმა დეპუტატმა კითხა. როდის გვექნება ისეთი დაცული ცა მაინც? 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 როგორც მინიმუმ. როგორც ისრაელს აქვს. როგორც მინიმუმო რა. ხო, ან მაინც, როგორც ხო და შენ გეცოდინება კაკულ რა ღირს მაგის დაყენება. და როდის გვექნება? იმიტომ რომ ტყუილად არ მომაშლები ახლა რა სისტემას დავახედეთ, ხო? ტყუილად არ მომაშლები. თუ გამოგვადგება. აი ხა მე გეტყვი რა რაჯ დაყენებას და მაგის ორგანიზაცია ცალკე გავთვალოთ მერე, მაგრამ თითო გასვლა ჯდება 40000 დოლარი რაკეტის. თითო გასვლა. ახლა მე მაგას ისე კითხე ზილობის გულის ერთი რაც არ გიჭირს, ახლა ჩვენ ქვეყანას ფულია. რაზეა ლაბარა? არა, არა. ხო და რაკეტები თუ გაქვს 40-50 იყოს კაცო. ო რაკეტები თუ გაქვს რა პრობლემა? რა პრობლემა? რა 40000 დოლარი უნდა თითოს. ერთი კიდე კაკულ რა მინდა ისე ტელეფონი არ გამომერთო, სტუბრებით რო ჩამევიდა ეს რა ის ხო შეიძლება? ე ხო, იმიტომ რომ ერთად მინდა მთავრობა და ოპოზიციაში ჩამოვიყვანო. იქნება წინა მაინცაზე მაინცაშველო ზრამე და შეურიგდება. რაღაც ა ერთი ისტორია მინდა კიდე გაგახსენო. ერთი ჩვენი მეგობარი იყო, უფროსი მეგობარი, რა თამაზ ნემსაძე, ძალიან კარგი. აა, ვერთვარ. ძალიან კარგი ადამიანი. ნუ ახლა კაკულისთან თავისთავად უფრო მეგობრობდა ახლა ისრაელში ერთად იყვნენ და ბევრი კონცერტიც ჰქონია ერთად. ბევრი ის რა ქვია მოგზაურობა სხვადასხვა ქვეყანაში და უბრალოდ მინდა ხალხს აუხსნარო ეს კაცი როგორი ადამიანი იყო. ცხოვრობდა სულ 4 ოთახიან ბინაში და ერთ ოთახში ცხოვრობდა მთელი ოჯახი და ეს 3 ოთახი იყო სავსე. ანუ რანაირ ნივთები. საოცარი კაცი იყო. აგროვებდა ყველაფერი, აი თუ რამე საქართველოსში წამოუღია, არაფერი არ ინტერესებდა რა. იქ ხო არ რაღაცას იყიდიან, ავეჯს იყიდიან, მერე ვითარდება ხო ოჯახები, ვინც ჩავიდა ხო? არაფერი არ ინტერესებდა, სადაც მიდოდა მიქონდა ქართული მიწა, ქართული ქვა, ქართული ის რაღაც. კაკულე მერთხე, თქვა რომ ბათუმში იყო, მართლა ისეთი ადამიანი საოცარი კაცი იყო და აღარ არის საწყალი გარდაიცვა. ბათუმს ადახარო დამირეკა, ბათუმში ვარო, ერთი ქვა წამომიღე ბათუმიდანო, ერთი ქვა წამომიღე გურიდანო. არა, ბათუმიდან რო წამოხვალო. ხო. სოფლებში შეიარეო, თითო-თითო ქვა აიღეო და წამომიღე და ქვას დააწერეო რა ზემოდან. საიდან რომელი სოფლიდან? ხო, ასთა მეჭირა და ხო. მარკერით. მას ვაწერდი ქვა ბათუმი. ქვა ფოთი, ქვა სამედი, ქვა სადაც გამოვიყველანე და გამაჩერეს დამოჟნიებს აქ. მაშინ VIP იყო გასვლა, ხო გახსოვს? VIP გასვლა იყო და გამო ორი ჩემოდანი ქვა. სადმი დააბრუნეს უკან. ისევე გამოუშვა, გადაიღო. ეს ჩანთები ვისიო, ჩემი მეთქი. მოვიდეს სიცხე გამიძობეს. ხო არა, გახსენი, გავხსენი რა. ქვევი არა? ქვევი. რა არისო ეს უდა? მე ოთხარი ქვევი თან აწერიო უყურებს ბათუმი, გორი, თბილისი. ეხა ის გააკეთა რა, ვითომ გამიყო ადროჭკი და მოდი აგერო ძმაო ერთი შეკითხვა მაგ შენთან. ესე ბრალი ხალხი, ჭკვიანი ხალხი ხარდო და ამ ქვევშიო თუ რამე ყრიაო მეთოდიო. მასწავლეო. სანავარი ეს ხო უბაზო. ხო, სანავარი რაღაცა მასწავლე მე ვთხარი არა ძმაო კასთან უნდა. შენ უნდა თვითონ ქვეში ამუნდის 2 გრამი ოქრო. აუ. მე რეგენა. ხო აღარ გექნებოდა თან.
ხო, ხო და ერთი მინდა გაგახსენო მაგ ისტორიაზე დაკავშირებით, მოსკოვში რო იყავით ჩასულ და უყვარდა ასეთი რაღაცები თქო ამ ადამიანს რა, იმიტომ რომ ხან საიდანღაც არ ქონდა მნიშვნელობა ავსტრიაში იყო, გერმანიაში რაღაცა უნდა წამოიღო იქედან. ყველა ადგილიდან შანსი არა. ჩვენ სამალიოტების რემნები ხო ქონდა სულ ყველა. ასე ამოწყვიტავდა და ლუბოი სამალიოტზე რომელზეაც იჯდა რემენი არისო ერთ-ერთი სკამზე, იმიტომ რომ თვითონ წყვიტავდა, მიაქონდა ვიყავი პარიზში. ეს რემენი არის ამ და დააწერს ნომერს, რა ნომერით იფრინა ეგეთი. ხო და ერთჩვენი ერთდღეს მოგიწეთ მოსკოვში ჩასვლა. მოსკოვში ჩასვლა და ისეთი პერიოდია. მოსკოვში ჟაგიდო და შოუნა და საშოუარ. შოუნა. შოუნა და საშოუარ. ჩასული ვართ ეხა და ცხონებული ბუჭუნა ეხა ჩემპიონი კაცი იყო ფულის შოუნის რა. იცოდა აი ყვას გახეთქავდა და ფულსი შოვიდა რა, შანსი არის. ერთადერთი კაცი იყო დააყაჩაღეს და ყაჩაღებიდან ფული წამოიღო კიდე. ხო, წაიყვანეს, მოიტაცეს, უთხრეს და სიმღერით გამოგიბარებთო, ძმაო და ბოლოს ისედათვრენ ყაჩაღები. დავამთავრეო მე ჩემიო ისა და ახლა თუ გინდათ სიმღერა ფული გადაიხადე, გამოუშვეს ფული წამოიღო. მართლა ესეთი კაცი იყო. ჩემპიონი იყო რა და თან ჭკვიანი იყო რა და მე თამაზი მე წამო რა მოსკოვში ვარ ჩასული და მოსკოვი გუგუნებს $200-ად. რა ვიცი, აი ხო, რესტორანში აც გინდა გააკეთე. ელცინის პერიოდია. ძაღლი პატრონს ვერ ცნობს ისეთი ამბავია. ჩასული ვარ ხა პირველად მოსკოვში ახალ ბავშვობაში კი ვიყავი, მაგრამ აღახსოვს ბავშვობიდან რაღაცა და მიხარია მოსკოვში და თან ყველაზე მაგარი, ყველაზე მაგარი რა არის იქ? ფული გვაქვს რამდენი ძგვინდა? ხო. უნდა ვიშოვით, იმიტომ რომ მე ბუჭუნაზე მინდობილი ვარ. ხო. აგი გაყლიფავს სულ ყველას, შანსი არა. გავიღვიძეთ დილით რაღაცა. თამაზიმ ჩაიცვა, აბა ჰე, მე მეუნება. დროზე. რა გინდა მეთქი დროზე რა? წამო მაზელეუმი თუ მოზელეუმი თუ რაღაც ოხრობა ის უნდა განახლო. მაზელეუმი. მაზელეუმი, ავი არც რა. და რა არის იქ მეთქი? წამო მაზელეუმიო, იქო ლენინიაო. და ლენინი გან მეთქა ლენინი მტარია. რა უნდა მანახო ლენინი? ხო, მაზელეუმშიო ლენინი შენახული რა თმინდა ტრის ნახვა ბიჭო გუგულებს მოსკოვი. და დაადუქეს ერთმანეთი ხალხმა. რა ხდება? რა წამოდი? აუ თან მეორე შენ თან ხოიცი ესეთი თაისელი კაცი ბიჭი იყო. ბიჭო შენ ამისთან რა უინტერესო კაცი რა ფრახარო მე შენო ლენინი იცი ვინ იყო მე ვთქარი ვინ იყო რა იყო არ მახსოვს. ერთი მოძიგვი რო არ მახსოვს. არ მახსოვს მაგიდან არაფერი. გამანები თავი თუ აპარაკ აქიდან იქ წავედით მე ვთქარი აი წავედი მეთქი შევედით ბიჭო 4 საათი ტყვის სანახავად დავდექი. ე მაშინ მივხვდი უნიჭო ებრაელი როა. ტყვის სანახავად რო ებრაელი წახვალ, ებრაელი და მოცდები ამისთანა მოსკოვში მე. 4 საათი მოცდები. და პარს რო 4 საათი ელოდები რო პტარი რო ნახო. ნუ მე გზაში ეხლა პადარუგუ რას ვეუნები თამაზის მე ვთხარი აუ ეს რა მივქარე და ჩემი და ჩემი და რა მინდო და დედა ეს რა მივქარე და ვიფურთხები ვიგინე ეს რუსები დგან არის უცხოელები დგანან ყველა რაღაცა და ეს ტიპები ხო დგა ავტომატებით და იმებით ხიშტებით რო საპატიო გარაული ე წიხლი რო ამოწიხლო ის ამომღები არა ლენინს რო გახედო ეგრევე ტრუპი ხარ სუდა თუ გახედე მიგწევს იქვე იქ დაბლა რაღაც შეიძლება შეგი ე დაწექი მაქიდან არ გამოხვიდე ესე ნუ მოვიდა რა ჩვენი ჯერი და ეს ცეპებია ესე გაკეთებული და ეს ლენინი ამხელა ლენინი ამხელა აღარ მახსენა ამხელა ლენინი ისედაც არიყო ახლა ზორბა და აღარაფერს აღარ ხედავ იმაში არაფერი გადავხედე კი წევს ვიღაცა ასე რაღაცა და გამოვიხედე ბიჭო და ამას ამეიყო ასე საჭრელის კონდა რაღაცა და ცეპი მოაქ. ანუ პლოცკა პლოცკო ამოიღო და ეს ცეპი ხოა ჯაჭვი ლენინს არ მიგიშვებს ახლა. ლენინ ცეპი მიაქ ცეპი და დაგვიჭირეს ორივე. და
აბა პადვალი. გაგაქანეს პოლიცია. რუსული მე აზე არა ვარ. ვაფშე, ნუ აი ხა დღეს ცოტა დავამხეცე რაღაცა რაღაცეები და სტრასტი дорогой мой, хорошо. Но рагаце. Но. Дядя Юра плотит. Дядя Юра плотит, ра. ეგეც არის ცოდი და. машин ეგეც. საფერე დავამხეცე. Дядя Юра. Ну, боло-боло და 1-4 კაცი წინ გაგვიწვა, 4 უკან მოყვება. და ამათ ეს ბათინკები ხუაცო, ნალები ხო. ასე მგონია მატარებელი მომძდეს უკნიდან ქარინაბიჯები დავბივარ. მე თქვი არ დამეტაკოს ამის. ჩაგიყვანეს პოლიციაში, შეგვაგდეს ოთახში და თამაზის ეუნები მე თუ აქედან ცოცხალი გავედი, შენ დაქტრუპა უეჭველი. მე ვთქარი, ჯობია რომ არ დამენახო. არ შენ, არა, პროსტა ჩემი ხელიდან ვტარი ხარ და დანარჩენი მე არ ვიცი მეთქი. ის დავკარგი ვარ ამ ხელა მოსკოვში, ვინ მომიკითხავს? ხო, ციმირში ჩამოვარდი. სან ვინმე, საიდან, სად, რაღაცა და სახლიდან წამოღებული $200 მიდევს ჯიბეში და ვიცი რომ ფული საღაცა მაინც ეს გაჭრის. კი, გაჭრო თამან მიშველოს. თან წვანეა და თან ამერიკული თვალის ჩაკვრით ეგრევე გაჭრის რა, ვიცი რომ რაღაცა მაგრამ თამაზის ვეუნები ბიჭო რუსულად რაღაცა უთხარი ვიღაცას, რაღაცა იქნებ გაგუშვან მეთქი და ყველაფერი კარგად იქნებ, რა იქნება, მე ვთქარი, ტები კაც სუდათავა. ნუ ამ დროს გაიღო კარები, შემოვიდა ტიპი. აი ეს ის რა ეგ აქედან იქამდე ტიპიზის რა მარტო ერთი დიდი ხო აი ესე და ქუდი ადევს თავზე რა არ ახურავს არ არის მაგის ყვახელა ქუდი თავი აქ ნუ გვიყურებს ესე მოგვანათა რაღაცა შუქი თვალებში და ჩვენ მე უყურებ თამაზის ეს მინდოდა თამაზის უყურებ ზის ასე ეს რუსი თრალია სუნი მოდის უკვე ნარკოზივით აგვაქ რა გვეძინება და აი ესე ვე ბლядь хотели украть ленина блядь და უკრათ ლენინა გვაბრალებენ ამის საყვანას ლენინის საყვანას რა მიშველის მე რა გამომიყვანს იქიდან всё ისე кай ბიზნესი იქნება აი ხო ბოლო ბოლო კაკოი ლენინა ეს ხმას არიღებს თამაზის ეუნები ბიჭო ხმა მოიღე я შეუდა რაღაცებს თავისებურად ეს რუსულად მე აზე არა ვარ რას ამბობს ეს ლენინის სიკვდილი გავიგე მაგრამ მომარვარო გინდა და რა ვიდეა რაღაცები და მეტოდა რომ მე თქვა აი ქართულად არის აი გამოთქმა რა ბიჭო ცოცხალი არავის არ უნდა ვკტარი ვის რა თუნდა ხო ხო ხდები რა ის როა და ეგეთი გავსი მაგვარი რაღაცა მინდოდა მე თქვა რა და ეს გვი რაღაცები და მე ვთხარი სლუში ნა მინია ტოი ლენინ მეტყვი ნაი ამან დედა პარი ცოცხალი мама თუ რამე ყავდა ამოგიყვარას უყველა საფლავია გვაგინა გვაფურთხა ყველაფერი და ბოლო-ბოლო მერე ქემი მეტყვი всё დაიღუპეთ უკვე ამას პირდაპირ სტრილიაი თუ დაიძახა ამოვიდეს $200 სტრილია ხო რა ვიცი შეიძლება გაგიჟდეს და ეს როლოს მიგვაგოროს ხო და ამოვიღეს $200 და მე ვთხარ ჩელავე ასოლუში კანფეტ შტონი ბუთ მე ვთხარ ეს ტიბია მალჩი თომა რაღაცა უნები კამართული რუსული ხო კანფეტ შოკოლად შტონი ბუთ მე ვთხარ ბაზმე და აი ეს არ ამან ეგრევე გააქრო ის ორად ფოკუსნიკი $200 და ნო დავაი ნა ცუდა ჩვენ გაგუშო გამოვდივართ და ეხლა მიხარია უკვე დავწყნარდი თვითონ გზაში რომ მოვდივართ ამ პადოლისკენ და თამაზის ეუნები შენ დღე გელოდება შენ დღე გელოდება და ხო გამოვედით მე უნდა წავიდეთ გავიქცე აქედან თამაზი ხელი ასე და მარცხნივ წამოვედით $100 მიცა ის ესენი რო დგანან ეს აუწია ეს თამაზ პატარა ის აუწია იმან ასიდოლ ცეპაჩკა და მოჭრენ თვითონ ამათმა ცეპაიცაიო ამათმა თვითონ იარაღებია ვინც დაგუჭირა სამადიო გარაული თვითონ დაგირღნეს ცეპები და თამაზი $400 წამოიღო 4 ცეპი მე ვთქარი 400 ძამატე პარემ წავიყვანოთ მე ამის გიჟი დედა ვარ და მათე 400 წავიყვანოთ ამ
გემაით სახში გეკნება სუვენირად რა გავიარეთ ამის გულის საოცარი კაცი ეს მე აღარ დაყვებოდი არსად მაგას ესე იგი ჩემო მეგობრებო რა მინდა რომ ვთქვა ორი ამ ხელა მომღერალი მყავს სტუმრად და ჩვენი გადაცემა ისე ხوار შეიძლება მორჩეს რომ არ გვიმღეროთ გააჩნია რა ეს გადაიცემა ეს უფლოთ არ მღერის და თუ გაქვს გინდა ერთად იმღერეთ, გინდა ცალ-ცალკე იმღერეთ, გინდა რა ვიცი, როგორ საშოვარზე მიყვარს მე ერთად რო გავდივართ, აია მაინც. მიდი, მიდი. დაცხეთ, დაცხეთ, მაიდა. აჰა, აჰა, სულ ერთია. სანამ იმღერებდეთ რა, კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ახალი წელი და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო. საუკეთესო მინდა გისურვო, მე რა ბატონო, თელ ჩვენი ერს, ორივე ერს მინდა უსურო და კიდევ ერთი 26 საუკუნე კიდე გვეძმაკაცოს და მე გააგზელებს ვიღაცა სხვა იმედი მაქვს მოკლედ ჩემო მეგობრებო კიდევ ერთხელ მერაბსაფაშვილს კაკული გურიელაშვილს საქართველოს და ჩვენ მეგობრებს ისრაელის მეგობრებს მინდა მადლობა გადაუხადო სიმღერით დაგიტოვოთ ისინი და მე კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ახალი წელი და მრავალს დაესწართ დენაცვა სანახავადა შავთვალებაში მე ავადავარავადა მოდი სანახავადა შავთვალებაში მე თუ არ მოხვალ არ ნახავ დაგჭები პირშავადა ჭირიმე შენი ჭირიმე თუ არ მოხვალ არ ნახავ დაგჭები პირშავადა ჭირიმე შენი ჭირიმე აბრეშუმის კალათა გოგო გახდიავა და შავთვალებას ჭირიმე აბრეშუმის კალათა მოდი გახდიავა და შავთვალებას ჭირიმე აკი მომას დავიბრალებ მომალ სანახავა და ჭირიმე შენი ჭირიმე აკი მომას დავიბრალებ მომალ სანახავა და ჭირიმე შენი ჭირიმე ვარულმა გული დამწვა სილამაზე მძვალები გოგდა გოგო გენასვალები სიყვარულმა გული დამწვა სილამაზე მძვალები გოგდა გოგო გენასვალები ქუჩა ქუჩა დავდივარ რადომ არ გებრალები ჭირიმე შენი ჭირიმე ქუჩა ქუჩა დავდივარ რადომ არ გებრალები ჭირიმე შენი ჭირიმე